მოგესალმა ბით დია ჯიზა კასპობაზა კასპის მერიან ბაბი კირგიდაძეს 12000 ლარი ჩაურიცხა. ინფორმაციას ადგილობრივი მედია ქართლი ჯიავრცელებს და წერს, რომ დოკუმენტები მერიის ფინანსურმა სამსახურმა გამოაქვეყნა. დოკუმენტების მიხედვით ბაბი კირგიტაძე მესთანხა ტელეკომპანია იმედის ღამის შოუს ბენდის მომსახურების გამო მიიღო. ღამის შოუს ბენდი საქართველოში განსაკუთრებულად პოპულარულია, მაღალი რეიტინგითა და დიდი სიყვარულით სარგებლობს. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე განხორციელდა შესყიდვის პროცედურები ბაბი კირგიტაძესთან, რომელიც არის საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის კოლექტიური მართვის ორგანიზაციის წევრი. აღნიშნული ბენდის მოწვევის ღირებულება შეადგენს 12000 ლარს. სტატიის თანახმად აღნიშნავს კულტურის სამსახურის უფროსი მოხსენებით ბარათში. ღამის შოუს ბენდის ხელმძღვანელია გელა გნოლიძე. გამოცემის ინფორმაციით გელა გნოლიძემ კასპის მერს მისწერა, რომ თანხა მიეცათ პირადად ბაბი კირკიტაძესათვის. დღეისათვის სულეს იყო, გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.